Ori ივნის თბილისში პარლამენტის შენობის წინ მარიხუანას დეკრიმინალიზაციის მოთხოვნით აქცია გაიმართება. საინიციატივო ჯგუფმა, რომელიც სხვადასხვა პოლიტიკური შეხედულებებისა და მსოფლმხედველობის მქონე მოქალაქეებს აერთიანებს, დღეს პრაიმ ტაიმის პრესკლუბში პრესკონფერენცია გამართა და აქციის შესახებ ისაუბრა. Акция არის ახავს მიზნად მარიხუანას ან მისი მოხმარების პოპულარიზაციას. Ჩვენ გსურს სოლიდარობა გამოხატოთ იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც დღემდე იხდიან ციხეში საჯეოს, ხოლმე იმის გამო, რომ იყვნენ არიან მარიხუანას მოხმარებლები და მოითხოვოთ სახელმწიფოს მხრიდან ამ მიზეზის გამო საკუთარი მოქალაქეების დევნის შეწყვეტა. Ჩვენ მივესალმებით იმ პოზიტიურ სიგნალებს, რომლებიც მოდის ამ საკითხთან დაკავშირებით ახალი ხელისუფლების წარმომადგენლებისგან და ველით, რომ აღარ მოხდება იმ მანკიერი პრაქტიკის გაგრძელება, რომელიც სადაც ადგილი ჰქონდა მარიხუანას მომხმარებელთა მიმართ წინა ხელისუფლების დროს. Მე აქვე არ შემიძლია არ ვახსენო გაეროს ნარკოპოლიტიკის გლობალური კომისიის დასკვნა, რომელიც 2011 წელს გამოიცა, ძალიან მნიშვნელოვანი დასკვნა არის და ეს კომისია გაეროს წევრ სახელმწიფოებს მოუწოდებს, რომ შეარბილოს კანონმდებლობა ნარკოტიკებთან დაკავშირებით. Კერძოდ, მოორიდებით გაბედული საკანონმდებლო ნაბიჯების გადადგმას ორგანიზებული დანაშაულის გაუნებელყოფისა და მოქალაქეთა ჯანმრთელობაზე უკეთ ზრუნვისათვის. Ეს რეკომენდაცია ყველაზე მეტად კანაბის და მის დეკრიმინალიზაციას ეხება. Პატივი ეცით მათ ადამიანურ უფლებებს, ვინც ნარკოტიკებს მოიხმარს. Გაუქმეთ ადამიანებზე ზრუნვის სახელით დამკვიდრებული დამსჯელობითი მეთოდები, რომლებიც ადამიანის თვითგამორკვევის უფლებას ლახავენ. დღევანდელი კანონმდებლობა ცალსახათო სამართლო არის, იმიტომ რომ არ არის გამიჯნული ნარკოტიკები ერთმანეთისგან, ან მარიხუანის შენახვის თუ შეიძლება აღმოჩნდეთ 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთით დაგემუქროთ, მოხმარებისთვის შეიძლება ჯარიმით ან ერთწლიანი სასჯელით დაისაჯოთ, ეს მაშინ როდესაც დაუშვით გაუპატიურება ისჯება 4-დან 6 წლამდე. Ანუ ეს არის ცალსახაო სამართლობის დამკვიდრება, იმიტომ რომ მარიხუანის მოხმარება არ წარმოადგენს საზოგადოებისთვის ამდენად საშიშ დანაშაულს და ანუ არ შეიძლება იყოს კრიმინალი თანამედროვე ცივილიზებულ სამყაროში. Მთავარი კითხვა, რასაც სვამენ ხოლმე და ასე ვთქვათ არგუმენტად მოყავთ ჩვენს ოპონენტებს, კერძოდ ექიმებს, ეს არის საუბარი იმაზე, რომ მარიხუანა არის კარიბჭის ნარკოტიკი და თითქოს ის ხელს უწყობს, ასე ვთქვათ, გადასვლას მძიმე ნარკოტიკზე. Მე მინდა ვუთხრა პასუხად ამ ადამიანებს, რომ მათი მხრიდან მსგავსი განცხადებების კეთება არის ელემენტარული უვიცობა. Ეს არის საბჭოთა, ასე ვთქვათ, სკოლის მიერ შექმნილი სტერეოტიპი, ის დადგენილი სტანდარტი, რომელიც საბჭოთა კავშირში მოქმედებდა. ყველაზე, ასე ვთქვათ, ძლიერი სამედიცინო სკოლები, სადაც არსებობს, ეს არის ისრაელი, ამერიკა, გერმანია, საფრანგეთი, სადაც მიმდინარეობს აქტიური კვლევა კანაბისის ეფექტების. გაეცნონ ამას უბრალოდ რა, იმიტომ რომ ელემენტარულია ჩახედო ამ ყველაფერს და არა საბჭოთა რუსულ სამედიცინო ლიტერატურას და მაშინ ხვდები ადამიანი, რომ ის არის სისულელე. მარიხუანა მავნებელ ნარკოტიკულ ნივთიერებებს შორის არის მე-11 ადგილზე, მაშინ როცა მე-5 ადგილზე არის ალკოჰოლი და მე-8 ადგილზეა სიგარეტი. Და 2003 წელს აშშ-ს დაავადებათა კონტროლის ცენტრის მონაცემებით 20,000 ადამიანი დაიღუპა ალკოჰოლის მოხმარების გამო და არ დაღუპულა არც ერთი ადამიანი მარიხუანას მოხმარების გამო. ქართველი ახალგაზრდები მოიხმარენ ცალსახად საშიშ ნარკოტიკებს, როგორიც არის ჯეფი, კრაკადილი, ვინტი და ფიქრობთ, რომ ჯობს რომ მათ ქონდეთ გაცილებით უსაფრთხო ალტერნატივა. Ჩვენ რეკომენდაციას ვიძლევით ასეც უსაფრთხოების და იმის გამო, რომ არ აირიოს ეს სიტუაცია, რომ ლეგალიზაციის მოთხოვნასთან დაკავშირებით არ გაკეთდეს საერთოდ განცხადებები, იმიტომ რომ ეს ჯერჯერობით არ დგას დღის წესრიგში და ასევე ვიყოთ მაქსიმალურად მშვიდობიანები და მშვიდად გამოვხატოთ ჩვენი დამოკიდებულება ამ პრობლემის მიმართ.